ეხლა მიდი, მიდი, მიდი. იარაღები რაღაცები გაქვს ყველაფერი? გენერალ შტატებში მე ყველაფერი მაქვს, იმიტომ მატერიალები არაა, მაგრამ თუ გვაქვს მაშინ კაი, ჩაჯექი, ის ჩაიცმევს ფორმას და რა მანქანაა დაქოქილი, მაიცა ორი წამი. რაჩე ორი წამი. და ის არის. შტატებშია თუ არა მაგას გავარკვევთ კაცო, ის ჩამოვიდეს და. რაიცა რაღაცა გამოიცა კიდე უნდა ვნახო. ვახ, ნიხუიასებე, რამდენ ვიღაცაზეა ორდერი ბიჭო. ალექსანდრე ორტეგა, მარია მანფრედი, დომენიკ ტორეტო, გოგა ქუბარა ბიჭო, ყირმის ორტეგა, ლუკას ბარეტი, ვინ გამაგდო? ბიძია გარისონი. ფიზიკურად ვერ. სტეიტიდან ვინ გამაგდო? ხო, რაო? ხაძე ვარგასი. სტეიტიდან ვიღაცამ გამაგდო. იასებე. გესმის? კაროჩე, გოგა ქუბარას დავაკავებ, იმიტომ რომ IMS წინ დგას, ვიცი უკვე. კაი, მუხლები 4 1 4 4 4 9 5 5 5 6 5 როლი მომეცი ძმა, ვიღაცამ გამაგდო სტეიტიდან. დაწერე ავტორიზაცია და მოგცე. არ მიჩვენებს, ღონისძიებას მიჩვენებს და გამოკითხვას მარტო. ავტორიზაცია, იცი რა არის? დაწერე ავტორიზაცია. დაჯექი და ბიჭო, არ წერს რა. სო გამოვაჩინე. მიწერია და ახლიდან ნალი დავწერ, პლუს დავწერ და მომეცი როლი. დავწერე და მომეცი, მე ეს წოდე. არის მაშინ. არ მესმის. მაცადე. ზოგადად მასე არ იწერება, მაგრამ ანუ მე ვიცი როგორც იწერება, მაგრამ უკვე მაქვს დაწერა და არ ვაპირებ მეორე. იქით სად? სად ჯდება ეს? დაჯდეს მერე, დაჯდეს ხო და აქ, რა ჭირს კაცო? ხო, ყველა აგენს ვაფშე. ილია მოგეც წამომალე ილია დაჯე, მოდი, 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 მოდი. ხო, ვჯდები. დამიჯექი, მოდი, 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 მოდი. ერთი რაღაც ვერ გავიგე. ლეიტენანტ გენერალზე რატო არ გამოიცა? ლეიტენანტ გენერალზე რატო არ გამოიცა ედუარდოზე? აი ედუარდოზე რო არის არ არის აი ეგ მეყლევება უკვე ედუარდომ დააშავა რაც დააშავა. ედუარდოზე უნდა იყოს. კაი, არ მაინტერესებს ედუარდოსაც ვიჭერ იმ მუხლებზე, რომ კაცის დამალვა და აუ ილია უცებ მიდი რა, ადი რა ჩამოიყვანე ის რა ვერ ჩამოვიდა რა. ის ჩამოიყვანე უცებ მიდი. მაიცა, იარაღები არ მაქვს. არა, არა მატერიალები. არ მჭირდება? პროსტა ბორკელები უნდა დაადო. კაი, არა. აი გესმით? მესმის. ფიბის Discord-ზე დავჯდეთ, წამოდით.. კი, გესმის? ფიბის დისკორდზე დაჯე. ორჯერ ეგ არა თქვა, თორე გაგაგდებ. გესმის? დღეს, ძმა. ო ბიჭო, კარაბინის წყვი. კაი, თქვენ მაგით წამოდით, მე გასასთან ერთად. მოდია. დაბრუნდი. ეიჩატის მაღალ ჩინოსანი არ ხარ შენ. სად მიდი? შენ ეიჩატის მაღალ ჩინოსანი არ ხარ. OS-ი ვარ, ჩემი ძმა. ოპერაციებს მე ვატარებ. ხო და ოპერაციებს მე ვატარებ. ჩემი ძმა არა. რას ქვია ჩემი ძმა არა? ჩემი ძმა არა, სუბორდინაცია დაიცავ. უკაცრავად გაჩერდი ორი წუთი. უკაცრავად? გაჩერდი. გისმენთ. გაჩერდი. გავჩერდი. ნაჩ და წავედით. გაჩიო. გავჩერდი. ბიჭო, მოიცადე ყველას ბორკილები. გისმენთ. გურო გურო ორტეგამ რა გითხრათ? გაიცანი ბეიჯ? გავიცანი, შემდგომ? რამდე საუბრობთ? რა რამდე საუბრობ? რატო არ მემორჩილებით? მე რო გეუბნებით? არ გემორჩილებით? ჩემი ძმა, როდესაც სტრუქტურის თანამშრომლებს გავიგე რომ მაღალჩინოსანი ხარ, მაგრამ ორი წუთი, ყველა. მე არ ვარ შენი ძმა უშუალოდ, თქვენი ძმა. თქვენი ძმა არ ვარ უშუალოდ მე. რო იცოდეთ. და არც ერთი აგენტის, ვისაც არ ვიცნობ. ვისაც ვიცნობ და ვისთანაც მაქვს ისეთი მე არ ძმას ვეძახი, ორი წუთი ვლაპარაკობ, თუ შეიძლება თქვენ ნუ ეჩრებით, როდესაც ორი პიროვნება ლაპარაკობს, ორი წუთი ვლაპარაკობ, აგენტია და შეუძლია საუბარი ერთია, მაგრამ თქვენ როდესაც ჩემი ძმით, თქვენ როდესაც ჩემი ძმით მომმართავთ, თქვენ რო ჩემი ძმით მომმართავთ, ეგ არაა, ეგრე. სუბორდინაცია უნდა დაიცვათ. თქვენ ვიბრძანდებით ჯერ რომ თქვენ მესაუბრებით ბეიჯით, ჯერ თქვენ უნდა გაგვასანით. მე და ორ წამ მე ისე მე რო არავინ არ ვიყოფო და თქვენ ბეიჯი არ უნდა გამაცნოთ? ამდენი ხანი ბეიჯის გაცნობა უნდა აგენტო? აუ. ო, საინტერესოა. აგენტო ო არის და ამდენი ხანი ბეიჯის გაცნობა რათ უნდა კაცო? გაიცანით და ო ვინაა უკაცრავად, ო ვინაა? აგენტი ო არის თქვენს უკან მაგაზი აგენტი ო არის. ორი წუთი, ორი წუთი. ორ წამ, აგენტო თუ შეიძლება მიხედავ. გადავამოწმე მაგ ბეიჯს. ორ წამ. გესმით? თქვენ როდესაც ფედერალ ბიუროში დაიწყეთ თქვენი მუშაობა და თქვენი თანამდებობის დაკავება, თქვენ პირები არ გაგეცნიათ? როგორ? პირებს არ იცნობთ? მე ვისაც ვიცნობ, ის არის ჩემი უფროსი. აა, უფროსის და რჩე თქვენ თანამდებობის ან თქვენზე ოდნავ მაღალი თანამდებობის ან თქვენზე კიდევ უფრო მაღალი თანამდებობის იმ პირებს არ იცნობთ? თქვენ ვიბრძანდებით რომ ბეიჯი გაგაცანით. ანუ თუ იძახით რომ არ იცნობო, თქვენ მე მიცნობთ? კი, ესეთ აბა ვინ ვარ? მე ორ წამ მე ვუნდები თქვენ ვინ ხართ? დიახ, ვინ ვარ? HR-ი ხართ. ვიცი, HR-ი ვარ? მე თქვენ CID ხართ მაშინ. ხო, თქვენი კიდე ის ბიჭებო, გეს ბორკილებს ჩავკიდებ ხელს. აა. ბეიჯია გაყალბებული. ბეიჯია გაყალბებული. კარგით, ჩვენ ეხა მე დავუკავშირდები დირექტორს და შემდგომში გავისაუბრებთ. ამის რო არა ბიჭებო, მალე. არა, დაიცა. აა, დაუკავშირდეს. მე როგორ დაუკავშირდებით? ბორკილები გადებთ, აბა. მიდი, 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 მიდი. აი. ჩვენ აგენტო ჩვენ უკვე გამოყვებით. ბეიჯი რო გაყალბებული ქონდეს HR-ი მაინც ხო არ იქნებოდა. ხო და ნახე, ანუ რეალურად ორი წუთი პლანშეტში გადაამოწმეთ, კარგით, ესეთი რაღაც მაინტერესებს. თქვენ ხო ამ ყველაფრის ვიდეომტკიცებულება გაქვთ? კარგით, მაშინ ესეთი რაღაც მაინტერესებს. მე თუ ვარ ეგრეთ წოდებული აი? რა აი? რა აი? რა აი? რა აი, მეც მაინტერესებს რა აი. აგენტო ო, მე თუ მკითხავ ეს პირი არ მგონია, მაგრამ შეიძლება სპეციფიკ ხშირზე ქონდეს დარღვევა, ეგ ერთი პლუს კაცრი გაფრთხილება. არა, კონტრაქტი შევსებული აქვს ამ პიროვნებას? ჰა, თუ არის. არ ვიცი, გადაამოწმეთ აბა. ან ჩაკიდეთ ხელი გადავამოწმებ. არა, მაინც არ მიხედავ, მე თვითონ გავართვ. ესა? აა, როგორც ვხვდები, არა აქვს, რავი. არა აქვს გაფორმებული კონტრაქტი? მიდი გადაამოწმეთ მაინც, მიდი. აი, ხელი ჩაკიდეთ. ბატონებო, უშუალოდ კონტრაქტზე რეაგირებას ვახდენ მე. USS-ი აკეთებს იმაზე რეაგირებას ორი რაზე ახდენს რეაგირებას USS? კონტრაქტი არა აქვს შევსებული. კონტრაქტზე რეაგირება აქვს IB დეპარტამენტს. იქნებ ბატონ ჩემო გაიპარა, ორ წამ. იქნებ გაიპარა ეხლა სამსახურიდან გაიპარა იქნებ და ხო და ეგ ყველაფერი არის IB-ზე დამოკიდებული. IB მაღალჩინოსანია ჩემი უკან. თქვენ ვიბრძანდებით, თქვენი ბეიჯი რო გამაცნოთ? კი ბატონო, არა პრობლემა. გაიცანით, თქვენ ვიბრძანდებით, გამაცანით. მე გავუშვებ ხელს. გავუშვებ ხელს. სასიამოვნოა, შემდგომ? ჩემ ბეიჯი. შენ გვერდზე ყოფილი მარჯვნივ, ჩემი მაღალჩინოსანია. მე მაღალჩინოსანი. 13 მარჯვნივ მაქნის უკან რო დგას. მაქნის უკან. მერე? ის გავუშვერ მაინც, აი ბატონო, აგენტოს არ იტყინებ. OS-ი რა არის? განმიმართე. OS-ი? OS-ი არის მოიცა? OS-ი არის იმას რა ქვია? დამავიწყდ, ორ წამს. მოდი, გავხსენე. ოპერატორ სუპერვაიზორი, ანუ ეგ ინგლისურად. ოპერაციებს ვინც აკეთებს. ოპერაციებს ვინც აკეთებს. ეხა მითხარი, ოპერაციებს ვინც აკეთებს კონტრაქტზე, როგორ აქვს უფლება მითხარი? კაი, როგორ ახდენს რეაგირებას? თქვენ ორ წამ, როგორ რეაგირებს არა ამოწმებს, ეგ ერთი. ხო, მე შენ ეგ რო ვთქვა. მერე გადაცემს აიბს აუცილებლად. მერე მეორე, თქვენ იცოდით თუ არა კონტრაქტი შევსებული თუ ქონდა ამ პიროვნებას? არა, არ ვიცოდი. რომ მქონდა არ იცოდით? რეაგირებას მოვახდენდი. აი აიბის მოქმედება არ არის ბიუროში. აი დღეს შემოვედი, რა ქვია, ფედერალურ ბიუროში, მერე. ფედერალურ ბიუროში, კაი, რა ევალება აიბს? მაინტერესებს. როგორ? წესრიგი. მარტო წესრიგი? შიდა წესრიგი. შიდა წესრიგი, დიახ. კიდე კონტრაქტის შევსება, შესვენების, ეგრეთ წოდებული შესვენებას რო გადის. კარგი, მოდი ეხა ესე ვისაუბრებ. ჩემ დეპარტამენტს და ზოგადად intelligence branch-ს რა ეხება, მაგას გთხოვ შენ ნუ მასწავლი, კარგი? არ გასწავლი, მე უკაცრავად, ეს არის თუ არა? აიბი დეპარტამენტი ბრძანდები აგენტო? კი, აქ გახლავართ. კი ბატონო, ამ აგენტს მე გადამწყვეტ მაგ ბეიჯი ნომერი 337 როგორც გამაცნო მაგის თავი ეგ ბეიჯი სხვა პიროვნებაზეა გაწერილი. ხო და უშუალოდ თუ ამ ინდივიდს რაც კონტრაქტი არ უწერია, მაშინ გაათავისუფლებთ სამსახურეო თქვენი პირველი ინიციალი რომ მითხრათ ხო მოგვართოთ თუ შეიძლება. ბატონო, ო, აგენტი ბატონო, მოდი ყველაფერი გვიან გავარკვიოთ შემდგომ. იქნება, ვიცი, ზენახედველი კი ბატონო, მაშინ მომისმინეთ ბატონო, მაშინ მომისმინეთ ორი წუთი, ამ პიროვნებას ჩამოვართვით ყველაფერი, რადგან IB დეპარტამენტი ხართ. მე OS-ი ვარ, რომელსაც მეკუთვნის ეს ყველა ყოველივე ორდერები და ყველაფერი სპეცოპერაციების ჩატარება, როგორც მომარაგება და ასე შემდეგ. ჩემი დიდი თხოვნა გახადოთ აი ეს ფორმა, ჩამოვართოთ ყველაფერი ნივთი, რაც კი გააჩნია ამ პიროვნებას, ბრონი მოიხსნას, იარაღები დატოვოს, ჩააბაროს, გაიხადოს ფორმა და წავიდეს და შემდგომ კიდე მაგაზე გავისაუბროთ მერე. კი, ამ ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ ამ ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ ფედერალურ ბიუროს ამ მომენტში ვერ ატოვებთ პიროვნება. ვერ გავიგე? ვერ გავიგე? ამ ყველაფერს გავაკეთებთ, მაგრამ ამ მომენტში აგენტი ფედერალურ ბიუროს ვერ ატოვებს მეთქი. აა, დატოვებით არ დატოვოს, ხო და მე გეუბნებით ფორმა გაიხადოს, დატოვოს ყველაფერი და წავიდეს. დატოვებინეთ, ჩამოვართვით ყველაფერი, ბრონი გაიხადოს, მერე გაიხადოს ფორმა. ხო, აგენტო, თუ ჩემი თქვენ რო გადაამოთ ბეიჯი. მაგაზე ხო საუბრობ? აგენტო. ალო, ბეიჯზე ხო საუბრობ? თქვენ რო ნახოთ ჩემი კი ბატონო, მე ხა მისმინე, შეგიხსნი ხელმორკილებს ორი წამი. ხელახლა წარმედგინე შენი ბეიჯი რა გადავხედავ. შეუხსნი, შეტრიალდე. შეუხსნი ხელმორკილებს. ექნები აგენტო. აა, გამიცან, კი ბატონო, შეტრიალდე ხა ისე. ტაქტიკური ხარ და მოკლედ დავადებ ინდივიდს. კი ბატონო, გადამწყვეტ მანქანა შეტრიალდე. აა ბატონო IB თანამშრომელო გესმით? როგორ მოგვმართოთ მაინც ბატონო IB-თ რო არ გელაპარაკოთ? აგენტი ნ. აგენტი ნ. კიდე ხო უნდა გქონდეს ეგრეთ წოდებული ჩვენი სპეცხმარებასთან უკავშირდებით მოწესრიგებული. და მაგას ვსაუბრობ მე ის უშუალოდ იქნება ამ პიროვნების ბრალი არ არის ეს ყველაფერი და გავარკვევთ ეს ყველაფერი მის ზედამხედველთან. კონკრეტულად ზედამხედველი მგონი ჯერჯერობით არაა დანიშნული HR-ის. ანუ თქვენ რო ორი წუთი რა მაინტერესებს? დიახ, მაისაკ, როგორც ვიცი, კალაშნიკოვი ჩვენი HR-ის უფროსი და აგენტო, მისაუბრებით უშუალოდ? დიახ, დიახ. თქვენ რო გადაამოწმოთ პლანშეტში ჩემი ბეიჯის ნომერი. შენი ბეიჯის ნომერი? დიახ. ხელახლა რო წამიგდო შეგიძლია? კი, არაა პრობლემა. მომხსენით ბორკილები? სადე შევუხსნი ხელმორკილებს. მიდი წარმედგინე. გაიცანით? საგებია. ეს ბეიჯი მე თუ არ ვცდები, ვაფშე საერთოდ არაა გაწერილი. მე თუ მკითხავ. რა ვიცი, შეტრიალდე ის. დიახ. აი, ორი წუთი, ეხა დირექტორმა მომწერა სპეცხაზზე. უშუალოდ რომელმა დირექტორმა ბატონო? უშუალოდ, დირექტორი ბატონ ტარასამ. დიახ. ხო და ბეიჯები ვნახე, გადავამოწმე და თურმე გაუნახლებია, მაგრამ უშუალოდ როცა გამაცნო ამ ინდივიდმა, მე დავაფიქსირე ეგ მომენტი. ქონდა გაყალბებული. ბეიჯი არ ქონდა საერთოდ და ეხლა რა მაინტერესებს უშუალოდ კონტრაქტი რატო არ უწერია? ეგ აიბის არ აიბი რა. ორი წუთით. ალკე გავცემ მე პასუხს. არა, ბატონო, ეხა მე ვიტყვი რაღაცა. უშუალოდ მაინტერესებს მე, ბევრს ნუ საუბრობ, ეგრე ნუ ლაპარაკობ ჩემთან. სუბორდინაცია დაიცავით თუ შეიძლება. სუბორდინაცია არ ვიცი რა არის. ხო, ანუ სუბორდინაცია რა. IB აგენტო. ხო, საღო. IB აგენტო. ხო, რაღაცა ლაპარაკზე რო უმახვილებ ადამიანს შენ ყურადღებას უნდა იცოდე, რომ OS და IB ვსაუბრობ. OS და IB რო საუბრობთ, მაინტერესებს ესეთი რაღაც. თქვენ როდესაც იძახით. არა, ორი წუთი, თქვენთან ხო საუბრობ, თავს ვერ მაინტერესებს. თავს ვერ რას ქვია? რას ქვია თავს ვერ გამოიცვრენ? მithარი. კითხვა დაგისვათ? დავაფიქსირე მე სპეცხაზზე ვნახე ბეიჯები, გადავამოწმე პლანშეტში. აი ბატონო და ეწერა სხვანაირად 337 ეწერა. ანუ თუ დირექტორის ბრძანებას არ ემორჩილებით თქვენ? დირექტორმა რა მიბრძანა? ანუ დირექტორმა ხო გაანახლა, ეგ ეხა ნახე, ეგ უშუალოდ ჩემი პირადი ორი წუთი, ეგ უშუალოდ ჩემი პირადი პრობლემა არაა. მოდი მაქედან დავიწყოთ. ეს ერთი, როდესაც ეგ არა ორი წუთი დამამთავრებინეთ. აი ორი წუთი ლაპარაკს რატო არ მამთავრებინეთ? ორი წუთი ლაპარაკს რატო არ მამთავრებინეთ? ორი წუთი დამამთავრებინეთ, არა, დამამთავრებინეთ ლაპარაკი დამამთავრებინეთ და მერე მე თუ გამთავრებინებ თქვენც უნდა დამამთავრებინოთ. თუ ეგრე ილაპარაკობთ, მაშინ მაინტერესებს ერთი რაღაც HR-ზე მდგომმა რატო არ გადახედა ეგ და რატო არ გააკეთა მაგაზე ყურადღება, რატო არ გამახვილა? მე მაინტერესებს ეხა ეგ. აიბი გაესაუბრება. კაი, აიბისთან მივდივარ მე. ორ წამ არავინ თუ არ მოვიდეს, რა ცალკე ველაპარაკებ ბიუროს. აგენტო თუ შეიძლება რომ ცალკე მასაუბროთ. ბატონო აიბის თანამშრომელი, რავი, მე ამ პიროვნებას ველაპარაკებ, რომ მიხედოთ, რა ვიცი. აგენტო, როგორ თქვენი საუბრი შეკავებული და უნდა დავაკავოთ გენერალი. ამ ომით უბრალოდ დრო იკარგება. გენერალ და კიდე ბევრი ორდერია, მაგრამ ინდივიდს უშუალოდ კონტრაქტი არ უწერია, ბეჯი ქონდა გაყალბებული, მაგრამ რატომღაც ბატონ ტარასამ გაანახლა და ეგ უკვე არაფერში არ დაეხმარება, იმიტომ რომ მე დავაფიქსირე ის მომენტი, როცა ჩავჯექი მანქანაში გადავამზადე პლანშეტში, ბეიჯები ეწერა სხვა ვიღაცა პიროვნება, ვისაც დაუწერა ეხა. ხო და ეგ არ უშველის კაცო, მაშინ გუბერნიაში გენერალ პროკურორთან შევხვდებით ამ პიროვნებასთან. აგენტო გესმის, წარბინე პასპორტი. აი ეგ დეპარტამენტის პასპორტი ანახეთ. პასპორტი წარმიდგინეთ თქვენ. ორი წუთი როგორ? პასპორტი თუ შეიძლება წარმიდგინეთ. პასპორტი ამდენ ხალხში? შეტრიალდებით, მაშინ ჯობია ცალკე გავიდეთ და გაჩუმეთ. აი შეტრიალებულები ვარ და ანახე. წამოდი, ცალკე, იმიტომ რომ პიროვნებებს ესმით ჩემი. გესმის? ბიჭო, ამათ ახლა შენი ჩახსნა უნდა და პროსტა არ მიყვება, რატო ვაწვევი? ბიჭო, ვიცი, ობიტომ ძმა მე რა მომწერა, იცი? ანუ ძმაკაცობდი და ესეთ რაღაცას წერს, რომ შენო როგორც გატყოფო ძმაკაცობა არ იციო რა. და ძმაკაცია შენი? ძმაკაცობდით. მერე რაღაცა მოხდა, რაზეც მაგან რა, მითხრა რომ შენო ძმაკაცობა არ იციო რა და ეხა მეუბნება ჩემი ძმაო რა და მაგაზე გავამახვილე ყურადღება. ბაზარი არა, შენის მერე ნახე ეხა ამ მომენტში თვალს ვერ დახვეწა, უნდა დაგიტორო წვერი გაფრთხილება მკაცრი ორი. ხო, ორი დამიწერე, მე მაგის მეტი გაფრთხილება არ მიწერია, კაცო, დაწერე გაფრთხილება. ხო, პროსტა მე აღარ აიკიდო რა. ხო, არა ვიკიდებ, ეგ არ მოისვენებს, მაგრამ უყურე, მე მაგას გავაფრენინებ, იცი რაზე? მაგის ის პოლიციის მანქანები და ისინი როა ძმა. ადმინს რო აჩვენო ის ატკატი რეებიც გამაკეთებინა, ბანზე გავუშვებენ მაგას, იცი? კაი, მილიარდის ქონება გადმომატანინა თავის აქაუნტიდან. წყალი გაქვს? წყალი მაქვს. ილია ვარ ჰილტონი რო იცოდე. მაგან ძმა ჯერ მარტო ხეჩო ხო იცი? ჰილტონი. და ისა ვინ? ხეჩო ჰილტონი. დაგეგმი. კაი, მისმინე ხა უცებ შეტრიალდი რაღაცებში დამოგართვე და მერე იადე. კაი. რას მარტო რო იცოდე მაინც? ის კარაბინებს დაიმოთ. კარაბინთა ტყვიებს ვიო. აა, კარაბინს დაგიგდებ კაცო. კაი, და გაიხდა კარ ყველაფერი? დაიცა და ეხა რა ხდება? არაფერი, პროსტა ზემოთ ახლოს ძმას გამოვიცვლი, გაფრთხილებას დაგეტიდოს და სო, ხო? კი, პროსტა მისმინე ეხა შემდეგ გაფრთხილებად იყავი ძალიან ფრთხილად არ დაიყიდო მესამე გაფრთხილება. არა, ის უეჭველი რასაც ჩალიჩობს, ვიცი, მაგის გამო მაგას ეხა გეტყვი რაღაცას რა. მაგას რეალურად მე ხეჩო შევხვდებით. და უკვე უნდა დალეწვაზე მივდივართ, არ მაინტერესებს რაზე, იმიტომ რომ ბიჭო, კაცს მეუნება რომ შენო ძმაკაცობა არ იციო რა. ხო და ორი წუთი გადით. პასპორტი კიდევ ვერ გავაცანით? გავაცანი, მაგრამ ეხა 20 საუბარი მინდის და არა 20 რა არის 20 კი არა, მოვედით უკაცრავად და უშუალოდ აიბი დეპარტამენტის აგენტო გესმით? გესმით. პასპორტი გადმოგაწოდათ? კი. კაი. კი ბატონო, დააფიქსირეთ ბოდიკამერაზე. დიახ, რა თქმა უნდა. აი, ეხლა მე გავასწორი. კარგი, წავიდეთ, წავალ მე აიბის აგენტო მიხედავ ჩემ საქმეს, რაც მითხარ. აიბის აგენტო, შეკითხვა მაქვს. მასკამ რომ მოიხსნათ ბატონო, ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ თქვენ? მასკამ რომ მოიხსნათ? წავიდეთ. და ეხან იღებ მოიხსენით. აჰა, ილია ჰილტონი ყოფილა. სახეზე ვიცანი. აი. წავედით. კაია. დაიმახსოვრეთ. არა დამახსოვრება და მე და მე დავიმახსოვრეთ, დავიმახსოვრეთ. დაჯექ. მე არ მჭირდება. კაი.